გიგი, თქვენთან საუბარი ძირითადად უნდა დავიწყოთ კითხვით, თუ რა სურს პუტინს მოცემულ ვითარებაში და რეალობაში და ერთგვარად შეგვიძლია დავიწყოთ პუტინის სატელევიზიო გამოსვლების მიმოხილვით, ძირითადად რა სახის ნარატივი გადაიცემოდა და გვესმოდა კონკრეტულად უკრაინაში შეჭრამდე და გასული ორი კვირის განმავლობაში რა იცვლებოდა, თუ კი იცვლებოდა რაიმე და ძირითადად რა სახის მანიპულაციების მომსწრენი გავხდით ამ პერიოდის განმავლობაში. ისტორიის გადაწერა რუსეთისთვის არის სასიცოცხლო თანამედროვე რუსეთისთვის, რადგანაც რუსეთი ეძებს ახალ როლს და საკუთარი ძალაუფლების კონსოლიდაციას რეგიონის გარშემო. იმ რეგიონის გარშემო, რომელიც პუტინს მიაჩნია რუსეთის გავლენის ისტორიულ სფეროთ. ეს არის საქართველო, ეს არის უკრაინა, კავკასია, ბალტიისპირეთი, მოკლედ რუსეთის იმპერიის ძველი ტერიტორიები, პირველ რიგში ევროპული, რადგანაც აღმოსავლეთში პუტინს როგორც ისეთი პრობლემები დიდად არ გააჩნია. ეს ისტორიული ნარატივი, რომელსაც პუტინი ავრცელებდა და რომლითაც მანიპულირებდა, იყო აბსოლუტურად მოწყობილი ისე, რომ რუსეთის მოსახლეობას უნდა დაენახა გარკვეული ლოგიკა და ლეგიტიმაცია პუტინის ქმედებებში. პუტინის ნებისმიერი საგარეო ქმედება ორიენტირებული არის იმაზე, რომ გამყარდეს მისი შიდა ლეგიტიმაცია და მისი ძალაუფლება. ჩვენ ვიცით, რომ როდესაც პუტინის ხელისუფლება რას გარკვეულ რისკებს წინაშე დგება, წყებს ასე ვთქვათ საგარეო საფრთხეებზე აქცენტირებით უკვე მოსახლეობაში პოზიციების გამყარებას. ასე იყო 2008 წელს, ასე არის ამ მომენტში. ვიცით, რომ კორონავირუსმა სერიოზულად შეარყია ასე ვთქვათ რუსეთის ეკონომიკა, რუსული ვაქცინა ვიცით, რომ ძალიან სუსტია და ძალიან ბევრი ადამიანი დღემდე იღუპება რუსეთში აი ამ დაავადებით. მიუხედავად იმისა, რომ დანარჩენ სოფლიოში ეს პრობლემა ნელ-ნელა გვარდება და ნელ-ნელა ვირუსი უკან იხევს. რაც შეეხება უშუალოდ აი უკრაინის ისტორიას, რომელსაც პუტინი შეეხო და თქვა, რომ ეს საბჭოთა პერიოდში აწყობილი სახელმწიფო არის უკრაინა. ეს არის აბსოლუტურად მანიპულირებული ასე ვთქვათ პოზიცია, რადგანაც უკრაინის ასე ვთქვათ საბჭოთა კავშირის შიგნით შექმნილი სახელმწიფო შესახებ დისკურსი არის აბსოლუტურად შიდაბოხმარების დისკურსი რუსული მოსახლეობისთვის, რადგანაც ისტორიული მეცნიერება ასე ვთქვათ აი ამ სუბიექტურობას, პუტინის მიერ გამოხატულ სუბიექტურობას არ აღიარებს. ნუ მაგალითად, საფრანგეთი, იტალია, გერმანია მე-19 საუკუნის 40-იან წლებში, 60-იან წლებში, 70-იან წლებში ყალიბდებოდა როგორც ერის სახელმწიფო. რუსეთში აი ამ ერის სახელმწიფოების ჩამოყალიბებამ დააგვიანა, რადგანაც დააგვიანა ინდუსტრიალიზაციამაც. ვიცით, რომ მაგალითად პოლონეთი როგორც ასეთი გაყოფილი იყო სამ იმპერიას შორის, ეს არის პრუსია, ავსტრია-უნგრეთი და რუსეთის იმპერია, თუმცა პოლონელი ერი ცხოვრობდა სამი იმპერიის ფარგლებში. როდესაც იმპერიალიზმის ეპოქა დასრულდა, პოლონეთი გაერთიანდა ერთ სახელმწიფოდ და სხვადასხვა იმპერიებში სხვადასხვა იმპერიებში ცხოვრებმა პოლონელებმა შექმნეს ერთიანი სახელმწიფო. ანალოგიური პროცესი მოხდა საბჭოთა პერიოდში უკრაინაში, როდესაც სხვადასხვა იმპერიებსა და ტერიტორიულ ერთეულებზე გაბნეულმა უკრაინულმა, ასე ვთქვათ, ქალაქებმა, სოფლებმა და დასახლებებმა გაერთიანეს ერთიანი უკრაინული საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკა. რა თქმა უნდა, აქ იყო საბჭოთა ინტერესიც, რადგანაც უკრაინა, როგორც ასე ვთქვათ, საბჭოთა კავშირის ერთ-ერთი მოწინავე წევრი რესპუბლიკა უნდა გაძლიერებულიყო, თუმცა ეს გაერთიანება იყო აბსოლუტურად უნებრივი და აბსოლუტურად ეფუძნებოდა უკრაინელი ხალხის სურვილს, რომ ყოფილიყო ერთიანი და შეექმნა ასე ვთქვათ ერთიანი პოლიტიკური სივრცე. დონბასი იყო ყოველთვის მალორუსების, ანუ მცირე რუსების ასე ვთქვათ მხრიდან დომინირებული სივრცე, სადაც მოსახლეობის ნახევარზე მეტ ყოველთვის უკრაინელების წინაპრები, კაზაკები და სხვა ასე ვთქვათ მალორუსები წარმოადგენდნენ და ასევე დონბასში ცხოვრობდნენ ებრაელები, თათრები და სხვადასხვა ეთნიკური ჯგუფები. დონბასის ასე ვთქვათ გარუსება, უბრალოდ ენობრივად უფრო გარუსება, თანამედროვე რუსული ენა რაც არის აი ამელის გაძლიერება დონბასში უკავშირდება ინდუსტრიალიზაციას საბჭოთა კავშირის ეპოქაში, როდესაც ათობით ათასი ასე მშრომელი გადავიდა დონბასში და დაიწყო მუშაობა იქაურ ინდუსტრიულ ასე ვთქვათ ლოკაციებზე, ეს არის შახტები, მაღაროები, სხვადასხვა ქარხნები და ასე შემდეგ. დონეცკი მაგალითად ქალაქი შექმნეს ბრიტანელმა ინდუსტრიალისტებმა, ეს ხო თუ სწორად მახსოვს, უელსელი ჯონ უელში. ყირიმიც ანალოგიურად არ არის ასე ვთქვათ ლეგიტიმურად რუსული ისტორიის ნაწილი, ხო? ყირიმი იყო ძირითადად ყირიმელი თათრებით დასახლებული ტერიტორია, შემდეგ უკვე გადადიოდა ხელიდან ხელში, თუნდაც მაგალითად ყირიმის ომის დროს იქ არ იყო ჭიდროდ დასახლებული ტერიტორია და იქაც აი ენობრივი სიტუაცია, რომ ვთქვათ, ჯერ კიდევ დავისაგანია იქ მალორუსების ასე ვთქვათ ენა უფრო
გავრცელებული იყო, ანუ უკრაინულ უფრო უკრაინული ენა იყო გავრცელებული თუ უფრო ის რომელიც არის თანამედროვე რუსულში გავრცელებული. ძალიან საინტერესო არის, რომ უშუალოდ რუსეთის რევოლუციის კრიზისის დროს, როდესაც რუსული ძალაუფლება ავრცელდებოდა უკრაინის ტერიტორიაზე, ჩვენ ქონდა ორი უკრაინული სახელმწიფო. ეს იყო ერთი უფრო რუსეთზე ორიენტირებული სოციალისტური უკრაინა, რომელიც დედაქალაქიც იყო ხარკოვი და ქონდა ასევე კიევის მთავრობა, რომელიც უფრო დასავლურ უკრაინულ ტერიტორიებს მოიცავდა და უფრო უკრაინულ ნაციონალიზმზე იყო აშენებული. აი მოგვიანებით უკვე საბჭოთა ხელისუფლების კონსოლიდაციასთან ერთად და კიევში საბჭოთა ხელისუფლების დამყარებასთან ერთად აი ეს ორი ელემენტი გაერთიანდა, თუმცა დღეს ხედავთ, რომ ხარკოვში მაგალითად საერთოდაც არ არის ძლიერი რუსული ნაციონალიზმი და პირიქით უკრაინული ნაციონალიზმი ხარკოვში, აი უკანასკნელ 10 წელში განსაკუთრებით კონსოლიდირდა. თუ ხარკოვში მოსახლეობის დიდი ნაწილი ეთნიკურად რუსია, ეს იმას ამნიშნავს, რომ ისინი უკრაინელები არ არიან. მათ აქვთ სამოქალაქო იდენტობა უკრაინელი, მათ სურთ დემოკრატიული სახელმწიფოს შეენება და ისინი იბრძვიან რუსეთის იმპერიის წინააღმდეგ. ხედავთ, ხარკოვი დღემდე დგას და არანაირად არ ჩაბარებულა, ასე ვთქვათ, კარზე მომდგარ რუსულ არმიას, ხო, რუსულ არმიებს. აქ შეგვიძლია მოვიხმოთ მაგალითად ამერიკის სამოქალაქო ომი, როდესაც ეთნიკურმა ინგლისელებმა და შოტლანდიელებმა შექმნეს ამერიკის შეერთებული შტატები და გამოიყვნენ დიდი ბრიტანეთის იმპერიას, გახდნენ ამერიკელები, თუმცა მათი ეთნიკური წარმომავლობა ბრიტანეთის ნახევარკუნძულზე იყო აბსოლუტურად შექმნილი და ისინი მოდიოდნენ ბრიტანეთიდან. ანუ უკრაინა ყალიბდება როგორც სამოქალაქო ნაციონალიზმის გარშემო შექმნილი ასე ვთქვათ კონკრეტული სახელმწიფო, რომელსაც აქვს საერთო იდენტობა და მიუხედავად იმისა, რომ სხვადასხვა ტერიტორიები, რომელიც პოლონეთის გავსად მაგალითად გაბნეული სხვადასხვა იმპერიების მიწებზე გაერთიანდა უკვე საბჭოთა პერიოდში და დღეს უკვე სრულად ლეგიტიმურად ცდილობს საკუთარ ასე ვთქვათ იდენტობის გამორკვევას და იქმნება როგორც ერთიანი საერთო სივრცე. პუტინის თავი ინტერესი, რომ ასე ვთქვათ არ დაუშვას უკრაინის სიძლიერე, უკრაინის ერთიანობა, პირველ რიგში გამომდინარეობს იქიდან, რომ უკრაინას აქვს ძალიან დიდი რესურსი, რომ იყოს წარმატებული სახელმწიფო, თუნდაც ევროკავშირის შიგნით. უკრაინას აქვს ძალიან დიდი ენერგორესურსები, აქვს მნიშვნელოვანი ინდუსტრიული კომპლექსები და აქვს ძალიან კარგი საზღვაო ლოკაცია, ძალიან სერიოზული ასე ვთქვათ გასასვლელი შავ ზღვაზე, ხო? და აქედან გამომდინარე უკრაინას შეუძლია რომ გახდეს ძალიან წარმატებული სახელმწიფო და რუსეთს წარმატებული და დემოკრატიული სახელმწიფოები საკუთარ სამეზობლოში არ ჭირდება, რადგანაც ეს პირველ რიგში აყენებს კითხვის ნიშნის ქვეშ რუსეთში ძალოვანთა და სხვა ტიპის ოლიგარქთა ძალაუფლებას, რომელიც არის კონსოლიდირებული ავტორიტარული ნიშნებით და რომელიც ემსახურება ძალიან მცირე ჯგუფის გამდიდრებას რუსეთის შიგნით იმის ფონზე, რომ რესურსები, რომელიც რუსეთს ძალიან უხვი აქვს, გადანაწილდება აი ამ მცირე ჯგუფზე, ოლიგარქიაზე, სამხედრო ელიტაზე, საპოლიციო ელიტაზე, მაშინ როდესაც რუსეთის მოსახლეობა არის ძალიან ცუდ მდგომარეობაში ეკონომიკურად და ეს უფრო და უფრო გართულდება.